მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. თქვენ იმყოფებით ტაროს არხზე. ვიცაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი გამოიწერეთ, რომ არ გამოგხსნით აი ესეთი ტაროს ვიდეო გაშლები, საჯარო გაშლები, პროგნოზები, ინფორმაციები. თქვენ ამ ინფორმაციებით იქნებით შეიარაღებული. ეს კიდე ნიშნავს იმას, რომ თქვენ იქნებით გაფრთხილებული ამ ინფორმაციებით. Დღეს მინდა გესაუბროთ ასეთ თემაზე. Რამდენად იმსახურებთ იმას, რაზედაც ოცნებობთ? Ხო, საინტერესოა, ხო? Რამდენად იმსახურებთ იმას? Რამდენად თქვენია? Რამდენად იმსახურებთ იმას, რაზედაც ოცნებობთ? Ხომ არ არის შემთხვევით ეს თქვენი ფუჭი ოცნება? Აბა ვნახოთ. Ხომ არ არის შემთხვევით ეს თქვენთვის ფუჭი ოცნება? Მხოლოდ და მხოლოდ ოცნება. Აბა ვნახოთ. Რამდენად იმსახურებთ იმას, რაზედაც ოცნებობთ? Შეიძლება ეს იყოს მამაკაცი, შეიძლება ის იყოს რაღაცა კარგი საქმიანობა, სამსახური, უეცარი გამდიდრება. ხო გესმით? Ну, ოცნება სხვადასხვანაირი არსებობს. ოცნებაში შეიძლება ადამიანმა კოშკები ააგოს, მაგრამ უნდა იყოს რეალური, ხო? რაღაცა ძალიან ისე ახლოს უნდა იყოს თქვენთან მისადაგებელი რაღაც. ტარო გაიშლება ორ ვარიანტად თქვენს წინაშია. ოშოცენ ტარო, რომელიც ვიცი რომ ძალიან გიყვართ. ესე იგი, რამდენად იმსახურებთ იმას, რაზედაც ოცნებობთ? აბა ვნახოთ. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. თქვენი ეხლანდელი მდგომარეობა როგორ ხედავს ოშოცენ ტარო? მეორე, თქვენი პირადი ცხოვრებისეული საკითხები როგორ გამოიყურება? აბა ვნახოთ. თქვენი პირადი ურთიერთობები, პირადი საკითხები. მესამე, თქვენი ფინანსური მხარე. მეოთხე, თქვენი ჯანმრთელობა. მეხუთე, თქვენი ფიქრები და ოცნება. მეექვსე, რამდენად იმსახურებთ იმას, რაზედაც ოცნებობთ? რამდენად თქვენ გეკუთვნით? რამდენად იმსახურებთ? პირველი, თქვენი ეხლანდელი მდგომარეობა როგორ ხედავს ოშოცენ ტარო? აქ ამოვიდა თქვენი რაღაცა სასოწარკვეთილება. ნახეთ, თქვენი სასოწარკვეთილება, თქვენი დეპრესია, თქვენი ფიქრები, მაგრამ სულ ტყუილად. ეს არის ძალიან, იცით რა, ართულებთ სიტუაციას. სულაც არ არის ესეთი სიტუაცია თქვენს თავს. რამდენადაც თქვენ ძალიან რაღაცა ნერვიულად უდგებით, ძალიან ემოციურად უდგებით ამ საკითხს. ძალიან განერვიულებთ ეს აღნიშნული რაღაცა თემა, რაღაცა საკითხი. სხვა მხრიდან რომ მიუდგეთ, არა? სხვა მხრიდან დაინახეთ, აბა ეცადეთ, რომ რაღაცა სხვა კუთხიდან, სხვა რაკურსით შეხედოთ ამ თქვენ სიტუაციას. შეიძლება სულაც არ იყოს ესეთი კატასტროფული, როგორც თქვენ აქ ჩანხართ. იმიტომ რომ ნახეთ რა ხდება. ერთის მხრივ თქვენ ჩანხართ ისე, რომ აი ლამის თავი აქხადოთ აი ამ ფიქრებმა, მაგრამ ეს სულაც არ არის ისეთი მძიმე, როგორც აი აქ ჩანს. ნახეთ, ავილები, გამონათება და სიცოცხლე ჩანს, ხო? აი აქ რაღაცა, იმიტომ გეუბნებით, რაღაცა სხვა რაკურსით შეხედეთ აი ამ სიტუაციას. შეიძლება სულაც არ იყოს ისეთი სირთულე აი ამ სიტუაციაში, რასაც ხედავთ თქვენ. მეორე, თქვენი პირადი ცხოვრებისეული საკითხები. აბა ვნახოთ. თქვენი პირადი ცხოვრებისეული საკითხი. აქ ჩანს რაღაცის დასასრული, თითქოს პირადი ურთიერთობის დასასრული ჩანს და აქედან გამომდინარე ალბათ აი ეს თქვენი სულიერი მდგომარეობა შეიძლება აქედან არის აი ესეთი ძალიან აფორიაქებული და განერვიულებული. აქ ჩანს თქვენი პირადი ურთიერთობის დასასრული კონკრეტულ ადამიანთან, კონკრეტულ პიროვნებასთან. მაგრამ როგორი რაღაცა, იცი, სადაც რაღაცა მთავრდება, ხო, იქვე იწყება რაღაცა ახალი.
ეს არის თქვენი გაკვეთილი, ცხოვრებისეული გაკვეთილი, რომელსაც თქვენ გადიხართ ახლა. Da, unda a controlat eclat cu niște emoții, biram din atat strătșit, leba mâle unda cantau și subtet aiam picre biscat, imisatvis, rom axali răgază daitos, axali vigază chemovides cu niște scorbăși, axali bedniere ba, kesmit, axali crznube be, axali șerznube be, meorem, tamavit cu tamet cu at cu niște, esare sajaro gashla, ori variante, pirveli variantea es, darcit videos bolomte. Mă garantez virgazle, trunk, oi la zei rezonirte, baram, de intenție să arăți sagero gașla. Tu când tu ton mihutebit, vi situația să-ți mie să dacă vei să-i rasați, mi vam bupta rasați, mați disme, dar tu când tu ton mihutebit, vi se dați rezonirte, ba. Vi la ce ebzi ar rezonirte, ba. Vi la ce ebzi rezonirte, ba. Șemdec, meotre, tkveni, ce am vtelu, ba. Ce-am putut să facem? Nici să-ți le plăpebi. Energie bisac maut gaut. Tu ar ce-au plăcut imasrom, emoții urim dgomare obaseti, gaut magram, tu când tu drulă dar da, ce tam picrep stas, e si mukmedep, tu când ce-am putut să facem? E mukmedep, tu când ce-am putut să facem? Ce-am mukargo abovnahot, a crahteba. Și am trăit humor gecfene batrom, ce-am bevsit hot, ce-au biscan. Bărsit hot tkven. Ce tarigos ambițiurit schart. Ambițiuroba, iarca ce dozit argițaris. Ambițiuroba, ce adamieni muhaus, mudzraubași. Tkverom hedat schvas, tkven zeuk etesat, tkven zgindebat, survilegic nebatro, radona cara mecunda vigo ise, mecmindaro vigo ise, da ai amcutidan itzhev dupe tkven motivația gemateват, da itzhev mudzraubas, mushaubas, tkven sakutar tavze. Tu rătăcii să ajiro, imi tomrom gautana brătet mas. Gesmit, ai ac chances, ambițiuroba, ipatono, igavit ambițiuri. Magram, rachteba, itzit, celeba, schvas, is rachatza, rachat miachtia, imas upro advilat gamostis, magram, tkven upro znelat. Om gesmit, tkven argat, is codna, is gamostileba, is shehedule bebi. Amitom, tkven upro znelat achtzev tamas. Da, შედეგად ხდება ის, რომ უფრო მეტი პრობლემები გვხვდებათ ცხოვრებაში. Ამბიციურობა. Მეხუთე. Თქვენი ფიქრები და ოცნება. Თქვენი ფიქრები. Ძალიან მიზანდასახული ადამიანი ხართ. Ძალიან ინტენსიურად იბრძვით თქვენი მიზნის ასრულებისთვის. Ეს ძალიან კარგია. Მაგრამ სამყაროს არ უყვარს ზედმეტობა. Არ უყვარს გადაჭარბებული. Drăulat ადამიანი უნდა მიხვდეს drăulat, რომ ეს მისი არ არის. Ეს გინდა შეყვარებული იყოს, გინდა საქმე, აი რაც არ უნდა იყოს. Drăulat უნდა მიხვდეთ, რომ ეს არ არის თქვენი. Და უნდა გადგეთ განზე. Და უნდა აკეთოთ ის, რაც არის თქვენი. Ხომ გესმით? Აი ხო მე რომ მაგალითად დავიწყო ჩინური სწავლა. Ხომ წარმოიდგინეთ ახლა ჩინური არის ძალიან რთული ენა, ხო? Ar gamomiva, ar gamova, ar mai intereseps, ar arish chemi, mev gruznopro es ar arish chemi, chinuri ena. Ai ase unda kithot tkven tavs, ramdenat tkven gekutnit es. Tu is, ramdenat tkvenia. Ez zalyan mishnelovania, svatashoris, ar unda shepotinot iset ragatsas, rats tkveni ar aris. Mesame. Tkveni finansuri mkhare ma intereseps. Tkveni finansuri mkhare ar chans sudat. Tkveni vrat kargat chans ak. Finansuri mkhare. Vinc ekhla miqurebs me. Sheileba ragats akamde rezonirdeboda, rasats vambobdi. Da utsbat gamovida finansuri mkhare, ai kmaqopileba chans nakhet. Kmaqopileba. Ase rom finansur mkhares ai es tkveni ai es emotsiuri გაღიზიანება დობა არ ეხება ფინანსურ მხარეს. Ეს უფრო არის პირადი საკითხები, პირადი ცხოვრებისეული საკითხები, რაც ამოვიდა აგერ. მეორეში, თქვენი პირადი ცხოვრებისეული საკითხები, თქვენი პირადი ცხოვრებისეული საკითხები განიცდის კრახს, განიცდის მარცხს. Აი ამასთან არის დაკავშირებული აი ეს თქვენი ემოციები. Თორე ფინანსური საკითხები ნორმალურად არის.
Acum și gărsenept rom, ძალიან ხშირად, ძალიან ხშირად, ვისაც ფინანსებში და კარიერაში უმართლებს, იმას არ უმართლებს სიყვარულში. Ან პირიქით, ვისაც სიყვარულში უმართლებს, იმას არ უმართლებს კარიერაში. Ეს არის სხვადასხვა ენერგეტიკული არხი მუშაობს, აი ამ მიმართულებებით. Სიყვარულში სხვა და ფინანსებში სხვა. Სიყვარულში პირველი ენერგეტიკულია, პირველი და მეორე და ბარაკა ფინანსები და რაღაცა უკვე მესამე ენერგეტიკული არხი. Ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. Შემდეგ მეხუთე, ხო, მეხუთე იყო ეს და მეექვსე დაგვრჩა. რამდენად ერთი წამით. Რამდენად იმსახურებთ იმას, რაზედაც ოცნებობთ. Რამდენად იმსახურებთ იმას, რაზედაც ოცნებობთ. Აბა ვნახოთ, ეს არის მეექვსე. Ნახოთ აბა. რამდენად იმსახურებთ იმას, რაზედაც ოცნებობთ. Აი ჩემო კარგო, თქვენი ოცნება აქ არის მამაკაცი, რომელზედაც ოცნებობთ, რომ ის იყოს თქვენი. Ამ კონკრეტულ მამაკაცზე მოდით რა გთხოვთ, დაასრულოთ ფიქრი. Დაასრულოთ, იმიტომ რომ ეს არის მხოლოდ ტკივილიანი ურთიერთობა, არა პერსპექტიული, რომელიც არ მოგიტანთ თქვენ პერსპექტივას. პირიქით, თქვენს ენერგეტიკულ არხებზე ძალიან უარყოფითად მოქმედებს, შეიძლება ამანი მოქმედოს თქვენ შემოსავლებზედაც, ამიტომ დროულად დაამოხრუჭეთ, დროულად გადით აი ამ თამაშიდან. Რჩევა ასეთია ჩემგან პირადად. Რაც შეეხება აი ეს პირველი ვარიანტი ამ საკითხზე, რამდენად იმსახურებთ იმას, რაზედაც ოცნებობთ. Და კიდევ შეგახსენებთ, აი ამ მეორე, თქვენი პირადი ცხოვრებისეული საკითხი, სადაც ჩანს დასასრული ამ ურთიერთობის და რაღაცა პერიოდის მერე იქნება აუცილებლად გამონათება. Მოდით აბა შევეკითხოთ. გაგრძელება, აი ნახეთ, ცოტა რაღაცა პერიოდი იქნებით მარტო, მაგრამ ძალიან არ მეყვარს ეს სიტყვა, მაგრამ იცით, აი ამ შემთხვევაში, ну კარგით ქართულად ვიტყვი, გამოყოჩაღდებით, გესმით? Ხდება მონელება ამ სიტუაციის, რომელსაც თქვენ ძალიან განიცდით პირად ურთიერთობაში, თქვენ რაღაცა პერიოდის მერე გამოყოჩაღდებით, მოინელებთ აი ამ სიტუაციას, ამ ფიქრებს, ამ ნერვიულობას და აბა ნახოთ და რა იქნება თქვენს პირად ურთიერთობაში, რას გთავაზობთ? Აი ცოტა ხანს იქნებით კიდე რაღაცა წარსულის ფიქრებთან, მაგრამ აქვე მინდა გითხრათ, რომ აუცილებლად დროულად უნდა გამოხვიდეთ ამ წარსულის დეპრესიისაგან და არავითარ შემთხვევაში არ უნდა შეაკოლევინოთ თავი, თქვენი ნერვები და არ უნდა მიათხრიშოთ თქვენი ჯანმრთელობა აი ამ წარსულ რაღაცა გრძნობებს. თქვენ გელოდებათ მშვენიერი მომავალი. გელოდებათ თქვენი, აი ნახეთ, თუ გინდათ რომ თქვენ მიაღწიოთ თქვენს ბედნიერ მომავალს და როიტყვიან გამარჯვების შამპანურით სავსე, რა ქვია, ბოკალი შესვათ, ამიტომ უნდა გამოხვიდეთ აი ამ ტკივილიანი სიყვარულიდან და დროულად უნდა მოინელოთ და გაუშვათ წარსულში. აი ესეთი რჩევა მაქვს მე პირველ ვარიანტთან. Всего გისურვებთ ჩემო კარგო ბედნიერებას. Ცხოვრება არ არის ესე ფიანდაზად მოფენილი. Ტკივილიანია ცხოვრება, სწორედ აი ამითია საინტერესო, რომ ხან ვტირით, ხან გვიხარია, მაგრამ მიუხედავად ამისა, მაინც საინტერესოა და მაინც ტკბილია ცხოვრება. მეორე ვარიანტისთვის მოდით ვნახოთ აბა რა ხდება. Რამდენად იმსახურებთ იმას, რაზედაც ოცნებობთ. Რამდენად იმსახურებთ იმას, რაზედაც ოცნებობთ, აბა ვნახოთ. Რამდენად იმსახურებთ იმას, რაზედაც ოცნებობთ, აბა ვნახოთ. Რამდენად იმსახურებთ იმას, რაზედაც ოცნებობთ. Მეორე ვარიანტი. სქემის მიხედვით იშლება. პირველი. თქვენი ახლანდელი მდგომარეობა, როგორ ხედავს ოშოძენ ტარო. მეორე. თქვენი პირადი ცხოვრებისეული საკითხი. მესამე. თქვენი ფინანსური მხარე. მეოთხე. თქვენი ჯანმრთელობა. მეხუთე. თქვენი ფიქრები და ოცნება. Და მეექვსე.
რამდენად იმსახურებთ იმას, რაზედაც ოცნებობთ. Ეს არის მეორე ვარიანტი. Პირველი ნახოთ. Თქვენი ეხლანდელი მდგომარეობა. Როგორ ხედავს ოშო ძენ დარ? Თქვენი ეხლანდელი მდგომარეობა. Გაწონასწორებული პიროვნება ჩანს საქედან, რომელიც დაკავებულია თავისი საქმით, რომელიც ტკბება სამყაროთი, რომელსაც განვითარებული ინტუიცია აქვს, რომელიც ახლოს არის სამყაროსთან და ესმის სამყაროს მინიშნებების, რომელიც ყურადღებას აქცევს აი ამ მინიშნებებს. ეს არის ტიპიური სამყაროსთან დაახლოებული ადამიანი. ამ პიროვნებას არ გაუჭირდება ცხოვრება, რამდენადაც მასთან ახლოს არის სამყარო და ისიც ახლოს არის სამყაროსთან. ხომ გესმით? ესე იგი, მე ხშირად ვახსენებ სამყაროს. Სამყარო და ღმერთი ერთი და იგივეა, ხომ გესმით? Ღმერთი, ნუ ადამიანები ვეცახით ძირითადად, მაგრამ სამყარო არის ჩვენშიც და სამყარო არის ის დიდი, სადაც ჩვენ ცხოვრობთ. Ადამიანი, რომელიც შემოქმედებითად არის დაკავებული და ის არასოდეს არ მისცემს უფლებას, რომ თავისმა გონებამ იბატონოს მის ვნებებზე, მის გრძნობებზე, რომ ის არ უკაცრავად, რომ აი ამ თავისმა ინსტინქტებმა იბატონოს გონებაზე, პირიქით უნდა მეთქვა. ეს არის გონიერი ადამიანის ტიპაში. გონიერი, სამყაროსმიერი ადამიანია ეს. Მოდით ვნახოთ და მასზე სხვადასხვა მადლიც გადმოდის, ძალიან ისეთი ინტუიციური ადამიანია. Აქვე მინდა გითხრათ, რომ ადამიანი, რომელიც არის ღმერთთან, სამყაროსთან დაკავშირებული, ხომ? დაახლოებული, მასში არის განვითარებული ინტუიცია. Მასთან დაკავშირებით ეს ფარველი ანგელოზები მთელი მონდომებით მუშაობენ, იცით? Ფარველი ანგელოზი ეს იგივე ინტუიცია. Რაღაცა მესამე თვალი თუ აი რაც გინდათ დაარქვით. ინტუიცია ჩვენი რაღაცა შინაგანი მეკარნახობს, რომ დაუშვათ რაღაცა პიროვნება გამოსცა ჩვენ ცხოვრებაში, ხო, მამაკაცი. Და ჩვენი შინაგანი მეკარნახობს, რომ ეს არ არის საჩემო. Რომ ამ პიროვნებას მხოლოდ უსიამოვნება შეუძლია მოიტანოს ჩემთვის. აი ეს არის ინტუიცია. ამიტომ გირჩევთ, რომ დაახლოვდეთ ღმერთთან, სამყაროსთან. Gahtit uplue eclesiurebi, mogletra. Shemdek meore, tkveni piradi tschovrebiseuli sagithebi. Aba vnakhot, tkveni piradi tschovrebiseuli sagithebi. Tkveni piradi tschovrebiseuli sagithebi. Ak chans pirovneba, romelits tsdilobs, rom ragatsnerat gamogiqvanot mdgomareobidan gaganerviulot mas svatechoris is ari uarqopiti zalebit negativuri zalebit shepqrobili pirovneba gesmit es bunebrivits aris sadats rats upros supta adamiani sulierat rats upros supta mit upro khshirat chndebian chven tskhovrebashi ai aseti uarqopiti პიროვნებები, რომ რაღაცნაირად წაგვლიჯონ ეს სასარგებლო ენერგია, წაიღონ რაღაცნაირად, მოფშალონ, დაფშალონ, გესმით, დაგვასუსტონ და ჩვენგან წაიღონ აი ეს სასარგებლო ენერგია და თვითონ მოძლიერდნენ. ეს ბუნებრივი პროცესია. არ გაგიგვირდეთ, რომ თქვენ ცხოვრებაში გამოჩნდა აი ასეთი აგრესიული, ძალიან ჩუმად აგრესიული და ძალიან უარყოფითად დამოხტული პიროვნება. Შეიძლება ეს პიროვნება ძალიან ცით როგორ იყოს, მესაკუთრე იყოს, მესაკუთრეობა გამოამჟღავნოს თქვენს მიმართ. ენერგოვამპირი, მოკლედ რა. ენერგოვამპირი, ტიპიური ენერგოვამპირია თქვენ ცხოვრებაში, ჩემოკარგო. ტიპიური ენერგოვამპირი. Და ძალიან გთხოვთ, მაგრა დაუდექით. Magra, ეს არ არის თქვენი ბედი, ეს არ არის, თუმცა იცით რა არის, ეხლა მე ესეთი რაღაცა რო ვთქვი, არ არის თქვენი ბედი. Რაც ჩვენ ცხოვრებაში ხდება, ხო? საჩვენოდ ხდება. ჩვენი გაძლიერებისთვის ხდება. იმისათვის ხდება, რომ ჩვენ ვისწავლოთ რაღაცა და ჩვენ სულიერად განვითარდეთ. სამყარო ასე მუშაობს ჩვენზე. Ცდილობს, რომ ჩვენ რაც შეიძლება სულიერად განგვავითაროს, აი ასეთი განსაცდელებით. Სამყაროს უყვარს სულიერად განვითარებული ადამიანები. მესამე
თქვენი ფინანსური მხარე როგორია? თქვენი ფინანსური მხარე. Პირველ ვარიანტში ფინანსური მხარე კარგად გამოიყურებოდა, მაგრამ თქვენ შემთხვევაში, ნუ იტყვიან აი ცხოვრებისეულ დინებას მიყვებით, იცით? Როგორ გითხრათ? Რაც იქნება, იქნება. Აი ასე ფიქრობთ. Ღმერთი ჩათვლის, გექნებათ. Არ ჩათვლის, ნუ რა ვქნათ? Მაგრამ თქვენ ცხოვრებას იცით როგორი რაღაცა, რომ აი წინასწარ არ ფიქრობთ, წინასწარ არ ფიქრობთ. Და თქვენს ბედს ანდობთ სამყაროს ღმერთს, რომ თქვენის არ გაგწირავთ. მართალი ხართ, არ გაგწირავთ თქვენ. Თქვენ შემოქმედებითად განვითარებული ადამიანი ხართ, თქვენ გონებრივად განვითარებული ადამიანი ხართ. Თქვენ სულიერად განვითარებული ადამიანი ხართ. Ღმერთმა შექმნა თავის ხატად. Შემოქმედებითი, შემოქმედებითად უნდა იყოთ განვითარებული. Ყველას ჩვენ გვეძლევა დაბადებიდანვე რაღაცის ნიჭი, რაღაცის მიდრეკილება. Ზოგს კერვის, ზოგს ხატვის, ზოგს დაკვრის, ზოგს ლაქლაქის, რასაც მე ვაკეთებ მაგალითად, ლაქლაქებ ხო, ფაქტიურად. Ну, რა ვიცი, მომწონს ახლა ეს საქმე, ჩემი ჰობია ფაქტიურად, მაგრამ გამომდის ეს საქმე. Მომწონს ადამიანებთან ურთიერთობა. Მომწონს. Ვარ სამყაროსთან დაახლოებული. Ვარ პრაქტიკოსი, კურნალი, უნივერსალური ენერგიებით, რეიკის ენერგიებით. Ეს იგივე მადლია. Მადლია, რომელსაც ჩვენ ვეძახით ღვთის მადლს. Აღმოსავლურ მედიცინაში ამას ეძახიან რეიკს. Რეიკი. Ეს არის უნივერსალური ენერგიები. Მე ვარ პრაქტიკოსი, მკურნალი. Ხო, ცოტა ისე მცირე გადახვევა მომივიდა. Შემდეგ მეოთხე. Თქვენი ჯანმრთელობა. თქვენი ჯანმრთელობა. თქვენი ჯანმრთელობა. Აი, აქ ცოტა გამოფიტვა ჩანს თქვენი ნერვული სისტემის, თქვენი ემოციები გამოჩნდა აქ. Ну, ეს ისეთი მომენტია, როცა რაღაცა მომენტში ადამიანი ვეღარ უძლებს გამოცდას. Აბა, ვნახოთ. Თქვენი ნებისყოფა. Რამდენად შეძლებთ თქვენ გადაალახოთ ეს ნებისყოფა? Აუცილებლად შეძლებთ. Აუცილებლად. Აი ნახეთ, რამხელა ენერგია გეძლევათ თქვენ სამყაროდან. Აუცილებლად შეძლებთ. თქვენი მიზან დასახულობა. Მეხუთე. Თქვენი ფიქრები და ოცნება. Თქვენი ფიქრები და ოცნება ჩემო, თქვენ გიყვართ სრულად სამყარო, თქვენ გიყვართ ადამიანებთან ურთიერთობა. Თქვენ გიყვართ ჩვენი პლანეტა, ბუნება, ცხოველები, ფრინველები, თევზები, ფოთლები, მცენარეები. Ყველაფერი გიყვართ, თქვენ გიყვართ სამყარო, თქვენ ხართ ნამდვილი სამყაროს შვილი. თქვენთან ახლოს არის სამყარო ჩემო კარგო. Ყველა განსაცდელში თქვენთან ახლოს იქნება. Ასე გააგრძელეთ. Მეხუთე და მეექვსე დაგვრჩა. Მეექვსე. Რამდენად იმსახურებთ იმას, რაზედაც ოცნებობთ? Რამდენად იმსახურებთ იმას, რაზედაც ოცნებობთ? აქ მოვიდა ესეთი არკანი. ოცნება გაქვთ ნამდვილად, ისე როგორც ყოველ ჩვენთაგან ცოცხალ ადამიანს. გააჩნია თავისი ოცნება, ამბიცია, ეს აუცილებელი თვისება. გაქვთ რაღაცა ბრძოლის უნარი დიდი, რომ რაღაცა გინდათ მიაღწიოთ თქვენსას, და რაღაც დასახული ოცნება გაქვთ, ოცნება, რომელიც იცით რა არის. Თუ დაუკვირდებით, სულაც არ არის საჭირო თქვენთვის აი ამ ოცნების განხორციელება, იცით? Არ არის საჭირო. ეს თქვენ გინდათ, თორემ ისე სულაც არ არის საჭირო. Თქვენ ისედაც ჰარმონიულად იქნებით ცხოვრებაში. აი ნახოთ, ამ თქვენს ოცნებას ცოტა არ იყოს, მოყავს თქვენთან დეპრესია, ცოტა მძიმე ფიქრები. აი აქ უკვე შეიკავეთ თავი, არ გინდათ. ამ მძიმე ფიქრებით მხოლოდ გააფუჭოთ და დააბინძურებთ თქვენს ბიოველს. გესმით? დააბინძურებთ. შეინარჩუნეთ აი ეს ნათელი ბიოველი, ეს კეთილი, ეს სამყაროს მიერი შემოქმედებით უნარიანი და აუცილებლად მიაწექით იმ საქმეს, რაც თქვენ გეხერხებათ ყველაზე მეტად, რაც თქვენ გამოგდით ყველაზე მეტად. Და თქვენ გამოგდით
Credea va crotcuen gamogdit. Ragat, ragat zalian, argi sakme gamogdit, beurze uketesat. Da, sartot, elamunda vaketot is, rats beurze uketesat gamogdis. Ai soret, ai mimartulebit, mivachtet hod tarmatebas. Ai acheseti informația, am ovid, ce muca goda mudit, nahot mainz, nahot tkveni ocneba rogor gamoi ureba. Randenat mnișnulovania. Rauc neba es. Iknet gamoc nes v nahot ho. Mehore variant. Nahot. Ocneba. Romazeda tkven ocnebobt. Tkveni intuicija, tkveni ocneba. Tkveni ocneba. Minda githrat rom es ocneba. Aris iseti romelic ecdeba tkven gagdehot. Ყველა ნაირად ეცდება რომ გაგაფუჭოთ. Აი ეს კარგი სუფთასულის ადამიანი. Დაუფიქრით თქვენს ოცნებას, ეს არ არის თქვენი. Ეს გიბინძურებთ თქვენ ქვეცნობიერს, ეს გიბინძურებთ თქვენ ხასიათს, ეს გიბინძურებთ თქვენ ბიოველს. Არ გიღირთ ამაზე ოცნება. Არ გიღირთ. Ამაზე იმუშავეთ თქვენ ჩემო კარგო. Და მოდით ვნახოთ ამ ოცნების მოშორებას როგორ შეძლებთ თქვენ და თუ არის ამისი პერსპექტივა თუ გაქვთ თუ მონახავთ თქვენ ძალებს თქვენს თავში ძალებს რომ აი ეს თქვენთვის ძალიან ისეთი მიუღებელი ოცნება რომელიც გაგიჩნდათ რაღაცა შეიძლება ითქვას აი შავი რაღაცა ძალების შეგიჩნდათ და გაგიჩნდათ აი ეს ოცნება შეცდომაში ხართ თქვენ შეყვანილი ვნახოთ რამდენად შეცდომა ეს თქვენთვის თქვენი ოცნება. Თქვენ ამ ოცნებაში ხედავთ რაღაცა სიახლეს. Რომ თითქოს აი ოცნება მოგიტანთ თუ განხორციელდება, რომ მოგიტანთ ბედნიერებას. Არა, ჩემო კარგო. Ძალიან გთხოვთ, გამოდით ამ ოცნებიდან და ოცნების განხორციელება რას მოგიტანთ? Რას მოგიტანთ ოცნების განხორციელება? Აი ჩემო კარგო, რას მოგიტანთ? Მოგიტანთ იმას, რომ აი ეს ნეგატიური ძალები, ის შავი ძალები თუ ეს ნეგატიური ენერგიები თქვენს დამონებას მოახდენენ და მიმართულებას მოგცემენ, რომ თავის ჭკუაზე გატრიალებენ. აი ესე რომ ვთქვათ, პირდაპირ თავის ჭკუაზე გატრიალებენ. ამიტომ დაეხსენით ამ ოცნებას, ჩემო კარგო. Გამოდით ამ ოცნებიდან და დარჩით აი ამ სივრცეში დარჩით და გაჩვენებთ ახლა რა სივრცეში უნდა დარჩეთ. Ამ პრინციპში ესეც კარგია. ესეც კარგია. Მიყევით დინებას და თქვენ არ გაგიჭირდებათ. Მიყავით დინება, მიყევით დინებას, მიყევით ინტუიციას, რომელიც თქვენ ფრიად კარგად გაქვთ განვითარებული. Იყავით აი ასე გააგრძელეთ. სამყაროსთან დაახლოვებულები იყავით და შემოქმედებითად დაიტვირთეთ. Შემოქმედებითად აკეთეთ თქვენი საყვარელი საქმე და დაეხსენით იმ რაღაცა აბსურდულ, რაღაც მაცდურ აზრებს, რომელიც მოსვენებას არ გაძლევენ. Აი ამ ოცნებას შეუძლია მხოლოდ უსიამოვნების მოტანა თქვენთვის. Ნუ გამოცდით. Არ გირჩევთ, რომ გამოსავლოთ თქვენი ოცნება. Არ გირჩევთ. Ოცნება ცოტა ისეთი თემა, ხშირ შემთხვევაში ჩვენი ოცნება და ჩვენი ფიქრები მატერიალიზდება და თქვენ არ გირჩევთ, რომ თქვენი ოცნებები და თქვენი ფიქრები მატერიალიზდეს. Რამდენადაც დიდი უსიამოვნების მოტანა შეუძლია თქვენთვის. Ამიტომ ფრთხილად იყავით. თქვენს წინაშე იყო ოშო ძენ ტარო, ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. Რამდენად იმსახურებთ იმას, რაზედაც ოცნებობთ. ტარო გაიშალა ორ ვარიანტად. Ამოხატეთ მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დაწკაპებით, დალაიქებით. Ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც ინფორმაციის მიმღებთათვის, ტაროსთვის, როგორც ინფორმაციის გამცემისთვის, ჩემთვის, როგორც ინფორმაციის, აი ტაროსა და თქვენ შორის შუამავალისთვის და ტაროს არხის წარმატებისთვის. Გიცურებთ ბედნიერებას, ჯანმრთელობას, წარმატებულ ცხოვრებას.
Visați măgăsurăbat personal urat taros gașla, dami regăt, dami mesicet. Tkântuiz piradat personal urat gaișleba taros gardi. Tkânt să vezi șegit hrepse. Șegah să ne pucem telefonis numers. Vințariți. Vințariți. Hutiți hrațhra, hutiți švidi švidi, sami utri sami. Vimeurb. Hutiți hrațhra, hutiți švidi švidi, sami utri sami. WhatsApp, Viber, an Messenger, da miregat, momzeret. Kavshalot taro, tautkvat ro saati. Kavshalot taro, video zarit tagire kavtas, viknevit marto meda tkven. Anonimuroba datsulia. Amaze zedmetia laparake, ak ori azrits ar arsebobs. Ase ro chemo gargebo, aseti iqo chveni dghevandeli saubari, aseti iqo chveni dghevandeli taro sajaro gashla. Da, minda gisurot, bednireba, jamrteloba, suleri simșvite. Suleri simșvite, da, gamodit otsnebidan. Randomitat, ჩვენში upro meti potențialia titeul adamianshi, rats otsnebas aghematreba. Da, itvirtet, shemukmedebitat. Aghmuachinet, tkvens tavshi, talanti, nici, da, aketet, is, rats bevrze uketesat gamogdit. Mama vă așteptă, dragă mea. Uite, spălul